ინკოგნიტოელების კიდევ ერთი თაობი, საგამოცდო პროექტები და დღეს სადა ვართ ბავშვებო? დღეს ვართ კონსერვატორიაში, სადაც უნდა გავაშუქოთ საინტერესო და კრეატიული პროექტი, რომლის ჟურნალისტიც იქნება ანა მარია, ხოლო ოპერატორი გვანცა შალაძე. მოკლედ, დღეს იქედან გამომდინარე, რომ ხელოვნების პროექტებს ყოველთვის ანა მარი გააშუქებს, ამიტომ ანა მარია გვეყოლება როგორც ჟურნალისტი, მას გამოგვყევით და ძალიან ბევრ კარგ და სასიამოვნო გადაცემას ნახავთ. წავედით. რით გამოირჩევა საგამოცდოები? თავად გახდით მომსწრე ამისი. ახლა პატარა ინფორმაცია კიდევ ჩვენთან იმყოფება ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტო, რომელსაც ხელმძღვანელობს მანანა გაბრიჭიძე, თავის პატარა ჟურნალისტებთან ერთად და უდიდესი მადლობა თქვენ ზრდით არაჩვეულებრივ თაობას. მადლობა უმეტესი თითოეულ თქვენთაგან მოგზავნებისთვის, მხარდაჭერისთვის, აშლაგით აი ასეთი კონცერტის ჩატარებისთვის. თითოეულ თქვენგანს უზარმაზარი მადლობა და ბრავო, თეცვიხის ფესტივალს. მოკლედ, აი ამ დროს გამოვიდით ოპერიდან და საგამოცდოს პირველი დღე აი ესე ლამაზად დასრულდა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ხო, იტალიელი მომღერლები ნახეს ბავშვებმა და ძალიან მოგოწონა ხო ოპერა ბავშვებო? ანუ ოპერაში პირველად ვიყავით, ესეც ვაღიაროთ და პირველად ვარ ოპერაში და ძალიან მომეწონა. აღიაროთ და ყველაზე მთავარი რაც იყო, აი ხა ამ წუთში გვამცნეს, რომ ჩვენი ინკოგნიტოელები დაასახელეს როგორც პიარის Heart beats fast, colors and promises. How to be brave? How can I love when I'm afraid to?